Da, visat, trilam urabitriali, ugvars, iradat merti sulimax, rodis motos, mestis, esegi, dilait treba, amindis prognozis, șemot mebit, da, dres, imistui strom, usaptradu israelot, guetsuas, confortulat, amistui saciro, ameti, codna condes, in saciro inventarii echipireba. Randeni detalii, am. Tăc serioasă mă muzate băștir de bărșeit, le bem muzate băriți auide. Tăci rogorți minimum gaudiți de bici, an răgat să stăvizi. Nu tare. Ei, ibatana. Amidam ce ai niște umbre bide cu echmarie bine. Am gola peșe sport scola whisky. Arma matgen lebi. Ana halaia whisky Georgias lideri ca chlad. Da Google bzecala whisky Georgias tuneli. Nu găsesc salmet. Mă rog, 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 mă Mă irgeți palapes, mă găsesc almebit. Cam ceva și o atrem și dobesc. Mă cred că sport scola, sport scola și ta sau șeu ți-l iau pe la, sunt hridan ciunețele și ați uit palșeps. Da, asta au lecut la neritan, nici mă trebuie la mureș, eu vor stam ca beps, nu am nici am o silevit, dar se vei avea mult la mureș. Sadam, ce mă uit, nu mă tom pe kit, rebodim, trebuie să sumi, da, ce mi-aș urez, ca și pe potem, mi-aș urez, ar mă uit, vinu, svaneci, paușuebi, marto, și arată ramis, tamașe pe coax, muzeum și dau divarta. Ara marto srial, sau le tam ca bite, sau nu profesional, le bite, sau le argați srialeps, sau le argați srialeps, are mi-aș urez, asa o colopertanertat, Arvisat, oba, irvela didahmare, biscat, anu, ce-mi tovșit, armovit ginerui, ce-mi paușobaș, egitișe s-a zleblobarom, copilul, oi, ne vede fantastic, urdem gonieroi, pauș, ese, șors, tamuk, ide platroușo, pe irticuri, zgamulobaș, tan, am din ragața sa. Ce, beuriti se bebi umșau de bani? Mereu, megobrepșeidze, subta haerzie, mă gândesc, beuri benefit, e bine, e pădat, ulebat, ulebat. Trei rogoste se trebuie dilis ruasa de anul snaheoarze, ce un instructor e bi, a fost pe paușeps, cam un paus care, ta cam ce înseamnă bi, ar ceșeps, fatare bine. Va guzept, ta am zădat organism stristuis, va catept ca hurebas, și am de grea să faci ceșeps, un cum tebna, ca eu, cu un șes abamisat. Mere mi-i ce sau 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 ce Taze, ძალიან მნიშვნელოვანია უსაფრთხოება, ხო? Საკმაოდ ტრამვული სპორტია. Აი, როგორ ხდება, ვთქვათ, ჯგუფებად იყოფა დონეების მიხედვით, როგორია სრიალის პროცესი? Კი ბატონო, ზოგადად სპორტი საკმაოდ ტრამვული არის. Შესაბამისად, ზუსტად მაგეთანაც გვაქვს შემოღებული დილის გამოჯანსაღებელი ვარჯიში, ეს კონტენტი. Მომზადებული არის, უფრო ნაკლები შანსი არის, რომ დავეზიანოთ. Am tăzit de an, trilat titan, anat, Tahmarcen, rațul procurte, pentru că se are un mod de a funcționa. Accepte, pentru că e un cult, este o accepte, este o accepte, este o accepte, este o accepte, ce bagamo vart meu dit mere ce să sunt da vakarebdi da sxvas vadzlevdit da mokle zalian tsalobit sabednierot ekhla arsebobs imis sashualeba ro kho sheidzino as arendats arsebobs imisi ro iki rao amis sashualebats arsebobs mokle zalian bevri sashualebedi gvakda studiashi gvak kho da kho da daubizoma kido da ro ikneb gvanakhot rebi gvaks ai făcut halametrogă, pirobe, pirobe,
კარგი იქნება თუ თერმოტანსაცმელი. Სახით ჩემსკენ შემოვრუნდით რომ კარგად გავიგო? Თერმოტანსაცმელი ოქანდეს, ან თერმომაისური, თერმოჯემპრე, სპეციალური კომბინეზონი, მე პირადად ელასტიკსაც ვიყენებ, სპორტული ელასტიკს, ეგ უფრო თერმული ელასტიკი. Თერმული ელასტიკი არის, მეხმარება გათბობდია რა თქმა უნდა, გათბობაშიც მეხმარება და მოძრაობაშიც უფრო ხელს მიწყობს. Შესაბამისად, თერმოქურთო კი, რომელიც ჰაერზე წყალს არატარებს და ორგანიზმის ტემპერატურას ინარჩუნებს და გათბობაში გვეხმარება მოძრაობის დროს. Ასე კომბინაცია. შესაბამისად, წინდები ბათინკისთვის, რადგან ბათინკი რადგან მაღალყელიანია, საკმაოდ უხეში და ხისტი არის და მე უწინდოდ შეიძლება მოვიდო. Შეიძლება. Მე მგონი მე წინდები. Ну, армас შეიძლება. Мне შემიძლია. Види, წინდაებით. Моди მე ხუთს მოგცემ. Ale puț acum, verchavo, ნაკსოვი ხელთათმანი არ უნდა იყოს, რა თქმა უნდა. რომელიც ცოლდება. მეგობრებო, იცით რა, ძალიან ხშირად არის, ხა ჩემ შვილიშვილებზე რაც ვიცი გამახსენ და უბრალოდ ხან წყალი უნდათ ბავშვებს, ხან შეათ და უშოთ ჰაერზე არიან და ძალიან მადაზე მოდიან და ჯანმრთელობისთვის ეს კარგია. აი რა უნდა კონდეს თქვენ მიპასუხოთ თუ შეიძლება, რეები უნდა კონდეს ბავშვს, რომ იქ ეს პრობლემები არ შეგექმნათ. უპირველეს ყოვლისა, ჩვენ თვითონაც ვზრუნავთ აუცილებლად, რომ ბავშვს ყველაფერი კონდეს, რა თქმა უნდა წყალი. Da, da, გვაქვს მსუბუქა ხდახჭურვილი ჩანთები, სადაც უდევთ აი ხილეული განსაკუთრებით ჩირი, აი ესეთი საკვები, რომელიც არის მსუბუქი, მარტივად გადასატანი და ასევე რომელიც დიახ და დაანაყრებს ბავშვს, აი ამისთვის სპეციალურად დროც გვაქვს განსაზღვრული, როდესაც ბავშვებს შესვენებას ვაძლევთ, სადაც შეუძლიათ გამოიკვებონ წყალი, დალიონ წყალი აუცილებლად, დაახლოებით ლიტრ ნახევარი წყალი აუცილებლად უნდა ქონდეთ ბავშვებს და ნუ საჭიროების შემთხვევაში ჩვენს ცალკე აღჭურვილი ჩანთები ზურგჩანთები გვაქვს თუ აი მაგალითად ვინმეს რამე დააკლდა აი საინტერესო შეგვიძლია დავსვდეთ მეუბნებად დავუბრუნდეთ ადგილებს პირველადი დახმარების ინსტრუქტაჟს თუ გადიან წვრთნელები რა თქმა უნდა ყოველწელს ხდება არა მარტო ადგილზე არამედ ყოველწელს ჩვენი გუნდის გადამზადება ხდება მაგალითად ჩვენი გუნდის დიდი ნაწილი ეხლაც დიდ ბრიტანეთში ანუ ბრიტანეთში იმყოფება და გადის გადამზადების კურსებს და შესაბამისად ძალიან დიდი გამოცდილებით ჩამოდიან ჩვენთან და ჩვენი ბანაკი მაქსიმალურად უკვე ხდება ევროპულ სტანდარტებს მორგებული და ძალიან ანუ უსაფრთხოების თვალსაზრისითაც მაღალი ბავშვ
ბავშვებსაც აძლევთ ალბათ მინიმალურ ცოდნას რაღაცას, აი სულ თავიდან ღმერთმა დაიფაროს რაღაც ტრავა, როგორ უნდა მოიქცეს და ეხლაც როგორ მოუვარო. უპირველეს ყოვლისა ვასწავლეთ იმას, რომ ისინი არ დაიბნენ რაღაც გაუთვალისწინებელი სიტუაციის დროს და არ შეეშინდათ მარტო ყოფნის და ამ შემთხვევაშიც ვასწავლეთ არა მარტო უშუალოდ ადგილზე ტრასაზე, არამედ აი სასტუმროში ან ჩვენს კონკრეტულ ლოკაციაზე როცა ვართ ხოლმე, ამ შემთხვევაში უტარებთ ტრენინგს, სპეციალურად ჩვენს გვაქვს წინასწარეს ტრენინგი, რა თქმა უნდა გავლილი და ვუტარებთ ბავშვებს იმ ტრენინგს, თუ რა მასალა რა როგორ შეიძლება გამოიყენოს ბავშვმა ერთმანეთს, როგორ დაეხმაროს, ან სრულიად მარტო თუ აღმოჩნდა რაღაც გაუთვალისწინებელ სიტუაციაში, ამ შემთხვევაში როგორ შეიძლება რომ საკუთარ თავს დაეხმაროს და რა თქმა უნდა ჩვენ როგორც ლიდერებს ასევე მწვრთნელებსაც გვაქვს სპეციალურად აღჭურვილი ჩანთები, სადაც პირველადი დახმარების ყველა შესაძლებელი ნივთი. ანუ ასევე ძალიან საინტერესოა, ცოტა დრო გრჩება შემეცნებითი მხარე, ანუ დაასრულეს ბავშვებმა სრიალი და მე რა ხდება ამდენ ბავშვის გარდა? ძალიან ბევრი საინტერესო რამე ხდება, რა თქმა უნდა. დაღლილები არიან ძალიან, ეს არის კარგი. დაღლილები შეიძლება არიან, მაგრამ ჩვენ და გასაკვირად საბოლოო ჯამში მაინც იმდენი ენერგია ხრჩება ბავშვებს, რომ ძალიან ბევრი ფიზიკური აქტივობისთვისაც გრჩება დრო, საგანმანათლებლო სხვადასხვა ბორდ გეიმი იქნება ეს, თუ ჯგუფური მუშაობისთვის აღჭურვა მუზეუმშიც მიყვავს ყოველთვის, განსაკუთრებით მესტიაში ისეთი ლამაზი არის იქაურობა და ბავშვებს ვაძლევთ საშუალებას, რომ მაქსიმალურად გუნდურად შეასრულონ დავალებები, გამოავლინონ საკუთარი შესაძლებლობები, საკუთარ მეგობრებს გაუზიარონ საკუთარი ინტერესები და ანუ ჩვენ ანუ მხოლოდ პროგრამას არ წერთ, მაგალითად ბავშვებს ვაძლევთ საშუალებას, რომ გამოხატოს საკუთარი ინიციატივა და ჩვენს ბევრჯერ გვისწავლება ეს ძამნიშნელოვანია, იმედია პანდემია ხელს აღარ შეგიშლით, ძალიან დიდი იმედია პირველი სეზონი გაქვს წელს. ძალიან დიდი მადლობა ამისთვის, მინდა წარმატება გისურვოთ, იმიტომ რომ ეს გარდა იმისა, რომ ბავშვები სწავლობენ სრიალს და არა მარტო სრიალს, მათი ჯანმრთელობისთვის არის უმნიშვნელოვანესი და მოგონებები, ძალიან კარგი მოგონებები და დამოუკიდებლობა სწავლობენ. ანას უსურვებ, რომ თოვლი მოვიდეს, იმიტომ რომ ოცნებობს უკვე რახანია და იმედია რომ გაუმართლებს. არა, არა, თოვლი იქნება მალე. ძალიან დიდი მადლობა, მეგობრებო.